თქვენი ხმა არ მესმის. რატო არ მესმის? ჩემი ხმა გესმით თქვენ? გესმით ჩემი ხმა? ხო, წეგან ვერ გავიგე მოკლედ, რაღაც არის მადა ჩემი ხო. კარგი. მითხარით აბა პირველი შეცდომა, მოკლედ სად გაქვთ და მე მივყვეთ უკვე. მესამე მევკის. რომელი? მაგდას აქვს მესამეში, მე მერვეში. მესამე. წაიკითხება მაგდა. ვერ ხედავ, მე არ მიჩვენებ ჯერ. გაზიარებული არ არის? გითხო მე. კარგი, წაიკითხა რა უშავს. მოჩდება. რა მიზანს ისახავდა ვახტანგ მე-6-ისა და პეტრე პირველს შორის 1720 წელს დადებული სამხედრო პოლიტიკური კავშირი. დიახ. აბა აქ რა გეწერა? წავკითხო მას სავარაუდო პასუხები? კი ბატონო, გაარჩიებარე. ერთობლივ ლაშქრობას ირანის წინააღმდეგ, ბ. იმერეთის სამეფოს ქართლისთვის შეერთებას, გ. ოსმალეთისთვის სამცხის ნაწილის წართმევას და დ. ლაშქრობას ლეკების წინააღმდეგ. დიახ. თქვენ რა დაწერეთ? პასუხი იყო ერთობლივ ლაშქრობას ირანის წინააღმდეგ. ეგ გასაგებია, მაგრამ თქვენ რა გაქვთ დაწერილი? პასუხად სწორად გქონდათ თუ არასწორად? მე სწორად მეცად. მაგდას მქონდა. კარგი. გამოჩნდა ახლა მაგდა? როგორ? გამოჩნდა ახლა თუ არა? არა, ალბათ ჩემი ინტერნეტის ბრალია რო არ ჩასალავი. კაი, მოდი გავარჩევ მაშინ ხელახლა იქნება, ხელახლა გავაზიარებ ერთი წუთი. იქნებ მე გამოჩნდეს. და თან გავარჩიოთ. მოკლედ, ამ კითხვის მთავარი აქცენტი რა არის? ახლა პირველ რიგში რა უნდა გავარკვიოთ, ხო? როდესაც მსგავსი კითხვა მოგვივა, აუცილებელია რომ გავიაზროთ რა არის კითხვის მთავარი აქცენტი აქ. აი თუ დააკვირდებით, ამ კითხვის მთავარი აქცენტი არის ორ პიროვნებას შორის დადებული ხელშეკრულება. ახლა თუ გამოჩნდა მაგდა? ხო, დააკვირდი ვის და ვის შორის არის ხელშეკრულება დადებული? ვახტანგ მე-6-ისა და პეტრე პირველს შორის. ხო, ანუ ჩვენ გვაქვს ორი პოლიტიკური ფიგურა, ყავს ორი პოლიტიკური ფიგურა, რომლებმაც დადეს ხელშეკრულება და ეს ხელშეკრულება იყო რა მიზნით, ზოგადად ხელშეკრულება რა მიზნით იდება? რავი, კავშირზე ერთ-ერთი როიგეთად რო იყვნენ. ნახე, ყველაზე მთავარი აქცენტი თქვენ რომ არ იცოდეთ საერთოდ. თქვენ რომ არ იცოდეთ საერთოდ. ვის და ვის შორის არის რა მიზნით დადებული, აი საერთოდ რომ ვერ გაიაზროთ ვის და ვის შორის დაიდო და რა მიზნით დაიდო ხელშეკრულება, მარტივად უნდა მიხვდეთ ზოგადად ერთ რაღაცას. თვითონ კითხვა ამ შემთხვევაში ჩვენ გვეუბნება რომ ეს ხელშეკრულება დაიდო სამხედრო პოლიტიკური კუთხით. ეს იყო სამხედრო პოლიტიკური ხელშეკრულება, ანუ თვითონ არსი ხელშეკრულება როგორიც არ უნდა ყოფილიყო, გვეუბნება რომ სამხედრო ტიპის იყო. ეხლა ნახეთ, თუ სამხედრო ტიპის ხელშეკრულებაა, თან პეტრე პირველი ხო იცით ვინ იყო, რომელი ქვეყნის წარმომადგენელი იყო? რუსეთი. ეს არის მინიმალური ცოდნა. გამოვიდა რომ თუ პეტრე პირველი რუსეთის წარმომადგენელია, ეხლა მე შენ კითხვას გისვავ, რუსეთის წარმომადგენელთან ხელშეკრულება რატო უნდა დადოს ქართველმა, რომ ქართველთან საომრად იბრძოლოს? აი, აქ რა ლოგიკა დევს? ხო? მოცემულობას თუ დაუკვირდებით, აი ბ რაც გიწერია, ბ გიწერია, ხო, როგორც მითხარი? დიახ. ხო, და ბ რატო დაწერე? თუ უბრალოდ შეგეშალა, თუ რა იყო ამის ეს მიზეზი? არ მახსოვდა ზუსტად და თან ვის ვიფიქრე რომ
საქართველოს გაერთიანება სურდა ვახტანგ მეექვსეს და საქართველოს გაერთიანება ხო და კონტექსტი გამოკვეთოთ. ნახე 1720 წელია დაიდო სამხედრო პოლიტიკური კავშირი და რა მიზანს ისახავდა? ესე იგი რაღაცა ტერიტორიის რაღაცასთან შეერთების მიზანს ვიღაცის წინააღმდეგ ლაშქრობას, ერთობლივ ლაშქრობას, ვიღაცისთვის რაღაცის წართმევას და აქაც გვაქვს წინააღმდეგ ვიღაცის წინააღმდეგ ბრძოლას. ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს ერთი მიზანი. პოლიტიკური ხელშეკრულება იმ მიზნით იდება, რომ ვიღაცას ებრძოლო. აი აქ შეუერთებ თუ წაართმევ, ეს ხო უკვე ის ლოგიკური შედეგია, რაც შეიძლება დადგეს. ხო? ანუ ხელშეკრულება იდება, გაქვს მიზანი, მაგრამ ის რომ ეხა მე ამას გავაკეთებ და მე შევიერთებ ქართლს მიუერთებ კონკრეტულად ამ ნაწილს, მაგას ვერ გაიგებ, იმიტომ რომ ვერ გამოკვეთ მაგას ეგ გამარჯობა. არის თუ არა ზუსტი შედეგი, ანუ შენ თუ არ იცი შეუერთდა თუ არა, ან წაართვა თუ არა, ხელშეკრულების მიზანი არის რომ რაღაც რა მიზნით გააკეთე, ანუ რატო დაიწყე ეს? ხო? და თან არის ერთი საინტერესო დეტალი. ჩვენ ყავს ორი გამორჩეული ადამიანი სხვადასხვა ქვეყნის და პოლიტიკური თვალსაზრისით სამხედრო პოლიტიკური ხელშეკრულება არ იდება ძირითადად ქართველი არ დადებს. აი როგორი კონტექსტი არის, იცით, მე მაგიტო გეუბნებით რომ განაზოგადეთ ხოლმე კითხვა. აი ეს კითხვა არ უნდა დაგეკარგა მაჩქულო მაგალითად. ანუ მაგალითად ქართველმა გააფორმა სამხედრო ხელშეკრულება, პოლიტიკური ხელშეკრულება, რა ვიცი, ჩავთვალოთ ირანთან, იმ მიზნით რომ სხვა ქართველს ტერიტორია წაართვას. აი ეს თუ გააკეთა, რაში აწყობს, რომ საქართველო გაერთიანდეს? ეხლა ეგ მაინტერესებს. თუნდაც რუსეთს, თუ ვახტანგი გააერთიანებდა საქართველოს, ეს ვახტანგს, ისა რუსეთს თვითონ რაში აწყობდა? ხო, ანუ ნახე, მე რო შენთან ხელშეკრულებას ვდებ, ამ ხელშეკრულებას უნდა გქონდეს თავისი ახსნა. რატო ვდებ ხელშეკრულებას? იმიტომ რომ ჩემი ინტერესიც უნდა იყოს გათვალისწინებული და თქვენი ინტერესიც უნდა იყოს გათვალისწინებული. აბა თან სამხედრო ხელშეკრულება ახლა ვიღაცა შენ დაგეხმარება ჯარით, ისე რომ საერთოდ არც კი დაგეკითხება შენ რა ინტერესი გაქვს, ისა არც კი დაეკითხები მას რა ინტერესი აქვს და საბოლოო ჯამში უბრალოდ იმას იზავ, რა ქვია, გახვალ და დააკმაყოფილებ შენ ინტერესს. ან რაღაცა კონტექსტი ხომ უნდა გქონდეს, რის საფუძველზეც მეც და შენც თანახმა ვიქნებით და აქ ქართლის ინტერესია მხოლოდ გამოკვეთილი, ანუ მე ვახტანგის ინტერესს ვაკმაყოფილებ და არა პეტრე პირველს და პეტრე პირველს ამით რასარგებელი. მიხვდი? ანუ აი ეს რომ მსჯელობის დონეზე მიგეყვანა აქამდე, ჩვეულებრივ დაწერდი პეტრე პირველის ინტერესი ვისთან იყო? პეტრე პირველი თუ კარგად გახსოვთ, შავ ზღვაზე გასასვლელი ჰქონდა? არა მას. ვერა. თავიდან კი ქონდა, მე დათმეს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ორ ფრონტზე იბრძოდნენ, ანუ არ გამოვიდა ეს შავ ზღვაზე კონფლიქტი და ერთადერთი ქრჩება, ლეკებთან ეხა რა შუაშია და დაგვრჩებოდა პირდაპირ ირანი. ხო? ეს იყო კასპიისპირა ნაწილის წინააღმდეგ და ან უნდა ერთობთან ნახე, ყველაზე საინტერესო რა არის. ერთადერთი ლოგიკურ პასუხი აშია, რომელშიც წერია რომ მე თუ შენთან დებ სამხედრო პოლიტიკურ ერთიანობის საკითხს, ანუ ერთად უნდა ვიბრძოლოთ, ხო? ის რომ სამცხეს ნაწილი ოსმალეთს წავართვათ, თუნდაც ესეც კი არ გამოდის, ლოგიკაში ვერ ჯდება. ანუ როდესაც ვამბობთ ჩვენ რომ ამაზე უნდა დაფიქრდეთ და გაანალიზოთ, კითხვა გულიხმობთ იმას, რომ კონტექსტი გავიაზროთ კითხვის. ეს გახსოვდეთ, თუ თქვენ კითხვა ვერ გაიგეთ, პასუხის დაწერის შანსი ცოდნით თუ ლოგიკურად გაქვთ 0, რომ სწორად გამოგივიდეთ. დრო მეტი დაუთმეთ, ანუ ნახეთ,
თქვათ აი 3 წუთი უთმობთ ერთ კითხვას დროს. 2 წუთი დაუთმეთ კითხვის ანალიზს და 1 წუთი პასუხების გამორიცხვას და პასუხის გარკვევას. თუ თქვენი დრო პასუხებზე უფრო მეტი დახარჯეთ ვიდრე კითხვაზე, ესე იგი და ყველაზე მეტი თავარი რა არის? რა არასდროს არ უნდა დაგავიწყდეთ? რა არ უნდა დაგავიწყდეთ არასდროს? ჩემი პასუხის კონტექსტი რამდენად შეესაბამება კითხვის კონტექსტს. ეხლა მე შენ გეკითხები, რატომ შეესაბამებოდა და რითი ხვდები რომ თქვენ ამ მეთოდიკას არ იყენებთ? იმით რომ თუ ბოლოს გადიხარ შედეგზე, მაშინ უნდა დასვა კითხვა. თქვენი ყველა არჩევით ბოლო 35 კითხვა გაქვთ, გაგახსენებთ, ეგ 15-ია უბრალოდ მოცემული. ჩავშალე მე რომ სხვა ტიპის დავალებებით, სხვა უნარებით შეგიმოწმოთ, მაგრამ 35 კითხვა როცა გაქვთ არჩევით ბოლოიანი. ეხლა დააკვირდით. ბოლო თქვენი ყველა კითხვის შედეგი უნდა დასრულდეს ასე. მაშასე იმერეთის სამეფოს ქართლისთვის შეერთებას სჭირდებოდა თუ არა ვახტანგისა და პეტრეს გაერთიანება საერთო ჯარით და თუ ჭირდებოდა მაშინ ვახტანგისთვის რა სარგებელი იყო და პეტრესთვის. ანუ თქვენ პასუხიდან კითხვა შეაბრუნეთ და როგორც კი ამას გააკეთებთ, თქვენი მიერ მიღებული პასუხის კონტექსტი პირდაპირ გეტყვით, რომ ეს საერთოდ არ ემთხვევა კითხვის კონტექსტს, მაგრამ თუ თქვენ კითხვის კონტექსტი არ გეცოდინებათ წინასწარ, ვერ გაიგებთ, რომ ეს სწორია ან არასწორი ლოგიკურად. იმიტომ რომ თუ თქვენ არ დაუთმეთ დრო კითხვის ანალიზს, მეტი და ცოტა პასუხის ანალიზს, დაგრჩებათ ჰაერში თქვენი ცოდნა. ამას მეგობრებო გეუბნებით იმიტომ, რომ მე ვიცი, რომ ორიენტირება მე თუ მექნება ცოდნაზე, მაინც ქულას მიიღებთ დაბალს. თუ ამას არ გავაკეთებთ, რასაც ვაკეთებთ. გააკეთეთ ეს მეთოდი, გამოიყენეთ და ნახავთ, რომ თითქმის შეუძლებელი იქნება. უბრალოდ უნდა გააკეთოთ ეს. დაუთმოთ დრო, რა ვიცი, მე გირჩევთ, რომ მინიმუმ 3 წუთი იყოს ალბათ, რაც ყველაზე მაქსიმუმი უნდა იყოს. შემდეგი შეცდომა. მერვე შემას. მერვე. მეოთხეში რა გქონდათ? მერვეში მას, მეოთხეში არა. მერვე. აბა გისმენთ? მეც მერვე მაქვს. ვინ იყო 1918 წელს დაარსებული ქართული უნივერსიტეტის პირველი რექტორი? აბა, რა დაწერეთ აქ? ივანე? ივანე ზავარაშვილი. ხო. ეხლა ნახეთ. აი ასეთი კითხვები მოგივათ, უსათუოდ. ამას ქვია ფაქტობრივი ცოდნაზე დამყარებული თითქმის 100%-ით ამას ცოდნაზე უნდა დაეხვნოთ ამას. აქ ლოგიკური რაიმე შესაბამისი ლოგიკური ანალიტიკური მსჯელობა თითქმის ვინ არის და უნდა იცოდე. ხო? ეხლა ნახეთ. ერთი ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ერთი კრიტიკული კითხვა იყოს მსგავს მომენტებში. თუ კითხვა ძალიან ადვილია, ასეთებით შეიძლება მოგივიდეთ. მაგრამ პირველი რექტორი, აი ისეთი თქვენი აზრით, ისეთი დოზის კითხვები მოგივათ, რომელიც დონის კითხვები მოგივათ, რომელიც არის ძალიან მარტივი. აი რა არის საქართველოს დედაქალაქი? ხო? თბილისი. აი ეს არის დაახლოებით ესეთი დონის კითხვები. თქვენ თუ წერთ ივანე ჯავახიშვილს, ეს დარწმუნებით იცოდით, რომ ივანე ჯავახიშვილი იყო? არა. ხო. ძალიან საინტერესოა აქ. პეტრე მელიქიშვილი, რომელიც იყო თავიდან, მალევე გადადგა მერე და ივანე ჯავახიშვილი მოვიდა უკვე პირველ მეორე რექტორად ამ შემთხვევაში. პირველი იყო პეტრე მელიქიშვილი. აკაკი შანიძე უზნაძე გამოირიცხებოდა და ეს ძალიან გაკვირვით კი წერია სხვათა შორის წიგნში, პრინციპში წიგნში არც გაქვთ ესე ფაქტობრივი ცოდნა, ახალ წიგნებში უფროა ჩადებული. ეს მე რამდენი პარაგრაფში იყო? თან ეს არის ცოტა მერე ხო, ეს ჯერ არ გისწავლიათ მგონი და მაგითო არის. სწავლია და იმით. ოკეი, კარგით. შემდეგი შეცდომა.
მეცხრე. აბა გისმენთ მეცხრე დავიკითხოთ. რა უწოდეს ტერიტორიულ ერთეულს ოსმალებმა, რომელშიც გაერთიანეს 1590 წლის ზავის შემდეგ აღწერილი 1160 ქართული სოფელი. დიახ, რა გეწერეთ აქ? მე მეწერა ოლთისის ბეილექი. ოლთისის ბეილექი. და რატო გეწერა ოლთისის ბეილექი? ბეილექები ხო ოსმალეთის იყო და მაგიტო დაწვა. ნახე. ტერიტორიულ ერთეულს ტერიტორიული ერთეული რომელშიცო გააერთიანეს 1160 სოფელი. ეხლა მითხარი ერთეული როგორ შეიძლება აერთიანებდეს 1160 სოფელს? ხო, ანუ ბეილექი, თვითონ ბეილექის განმარტება თუ იცოდი? მას რა არის ბეილექი? ხო დაყვეს ბეილექება, რაღაც ტერიტორიული. და საფაშოებადაც დაყვეს და რომელია სწორი? არ ვიცი, მას ეს არ ვიცოდე. ნახე, მაგდა საქმე რა შეეცირო. რაღაცას რომ ამბობ, ის უნდა იცოდე, რატო არის ის, რატომაც არის ის, ხო? ანუ თქვენ თუ არ იცით, რატომ არის ის, რაც დაწერეთ სწორი, ეს ნიშნავს, რომ თქვენ უბრალოდ არ იცით სწორი პასუხი. და მსჯელობა იმის შესახებ თუ რომელი უფროა, აი ეგ არის გასარკვევი, სად დაუშვით შეცდომა. ჩვენ გვაქვს მე-16 საუკუნის და თვითონ კითხვა გვეუბნება რა უწოდეს ტერიტორიულ ერთეულს და ნახე პირდაპირ დამაბნეველად არის ერთეულიო თითქოს ისეთი რომ ძალიან მინიმალურია თითქოს მინიმალურ რაღაცას აერთიანებს მაგრამ მე ბოლოს არის რომ 1160 ქართული სოფელი თუ შედის ეს ერთეულში მხოლოდ ერთეულში როგორ შეიძლება შევიდეს ეს უფრო რაღაც დიდ აგლომერაციასთან გვაქვს რაღაცა გაერთიანებასთან გვაქვს საქმე, ხო? თქვენთვის პირველი გამომრიცხავი პასუხი რომელი იქნებოდა, რომელიც შაბლონური წერის ტექნიკით უნდა გამოგერიცხათ? ხობულეთის სანჯაყი. სანჯაყი. ეს იქნებოდა პირველი, დაგჭირთ საფაშო, მილეთი და ბეილექი. ყველაზე მეტად რომელი არ გაგიგონიათ და რომელი არ ეხება ოსმალებს მილეთს გამორიცხავდით. დაგჭა ოლთისი და ახალციხე. რომელი უფრო იყო მაგდა შენთვის ცნობილი, ოლთისი თუ ახალციხე? ოლთისი. მაგიტო დავწერე. ოლთისი იყო ცნობილი? ბეილექი იყო ცნობილი, ეს ოლთისზე. აჩო, ბეილექი კი იყო ცნობილი, მაგრამ ახალციხეზე უფრო მეტი ხსმენია, როგორც საფაშო არ იყო ცნობილი მაგალითად. საფაშო იყო ცნობილი. მოკლედ, აქ პირდაპირ მეცემულობით ცოტა რთულია გაარკვიო ცოდნის გარეშე. ცოდნაც უნდა იცოდე, მაგრამ ფაქტი არის ერთი, ორ რაღაცას არ დავკვირდი. კითხვის მიზანი, რაზეა ერთეულით იწყება, მაგრამ უცბად 1160 ქართული სოფელი ერთიანდება. საფაშოსა და ბეილექს შორის რა განსხვავება იყო, ამაზე თუ დაიწყე მსჯელობა? არა. აბა მაშინ რატო დაწერე ან D, ან რატო არ დაწერე A? მოკლედ, ეს არის ზუსტად ის, რაც თქვენ არ უნდა გააკეთოთ არასდროს, რომ თქვენ აი ასეთ შეცდომებზე ინერვიულებთ, კიდევ ერთხელ გეუბნებით, მაგრამ ის რაც გადაწყვეტით დაწერე, ვიმსჯელე, twin დავასხი, მაგრამ მაინც ეს დავწერე, ეგ მაგაზე არ ინერვიულებთ. არც თქვენ და არც მე. ხო? იმიტომ რომ ჩვენ უსათოდ გავარჩევთ ამ ტესტს და ახლა ხო ჩვენ ვარჯიშობთ და მაშინ როცა აღარ ვივარჯიშებთ, რა სიტყვით და რა სიზავთ, უკვე მე ეგ არის განსახილველი საკითხი. კარგით, შემდეგი შეცდომა განვიხილოთ, აბა. ას მე 12 მქონდა. მე 12 მას. აბა წავიკითხოთ, ვისაც ქონდა მე 12.
რამ შეუწყო ხელი რომის პაპის ოლქის გაუქმებასა და იტალიის საბოლოო გაერთიანებას 1870 წელს. მას მე გამოვრიცხე აქ რომელი გამოვრიცხე? აბა, რა გეწერეთ? ორი პასუხი გამოვიცხე და მე დავწერე D. ორი პასუხი. მე ამიწერია მას აქ. მე 12-ში აიღო სწორი პასუხი. მე 12-ში იყო იყო? არა, მეც დამიწერია შემეშალა. კაი, მოდი გავარჩიოთ და გავარკვიოთ სწორი პასუხიც რა იყო და როგორ იყო. რომის რამ შეუწყო ხელი რომის პაპის ოლქის გაუქმებასა და იტალიის საბოლოო გაერთიანებას 1870 წელს. ხო? ნახე? მას მე როგორც მახსოვს პუბლიცისტი ჩატარდა რომში და ხალხმა აირჩია რომ შეერთებოდა იტალიას. ეგ არის პლებისციტი. დიახ, მას გამოკითხვა. დიახ. ეხლა ნახე. რატომ გაუქმდა პაპის ოლქი და იტალია რატომ გაერთიანდა საბოლოოდ? ხო? პაპი პიუს მე-9-ის პოზიცია პაპის პოზიცია აქ, ესე იგი, რომის მოკავშირე საფრანგეთი ნაპოლეონ მე-3-ის მარცხმა სედანის ბრძოლაში. სედანის მას მე გამოვიცხე პირველად. კი ბატონო, გამოვიცხოთ პირველად გეთანხმებით. იმიტომ რომ ეს მოდი, იცი რა, ძალიან დავიბენი ხა. ჯერ A-ში დასვი აქცენტი, ვინც არჩევს, აბა. რას ვეძებთ კითხვაში? განაზოგადე და მერე აქცენტი დასვი. კითხვაში ვეძებ თუ რატო შეავერდა პაპის ოლქი იტალიის საბოლოოდ რატო გაერთიანდა რა? ჩვენ ვეძებთ იტალიას და აში არის რა გახდა ისეთი მიზეზი პაპის ოლქი და იტალია გაერთიანებულიყო. ეხლა ნახე, ერთი საინტერესო დეტალია. თუ გესმით ჩემი ხმა? შეიტოვებს. ახლა თუ ისმის ჩემი ხმა? ახლა ნახე, ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაზეც მინდა რომ ყურადღება გაამახვილოთ. თუ ის არის, რა ქვია, გაერთიანებაზეა საუბარი. ხო? ნახე, რატომ მაინც და მაინც 1870 წელს? თქვენ აზრით, რატომ დაგიკონკრეტეს ეს? ანუ თუ გაერთიანებას მაგალითად აი შენ ხო D დაწერე მარიამ? ხო და D რომ დაწერე, აი აქ მაინტერესებს, რატო მაინც და მაინც D? იმიტომ რომ წელი იმიტომ იყო ალბათ ვინ იყო მაგ დროს მართველი? არა, ნახე. თუ ხალხს უნდოდა გაერთიანება, გაერთიანების პროცესი ბევრად უფრო ადრე დაიწყო და მაშინ გაერთიანდებოდნენ, რატო რაღა მაინც და მაინც 1870 წელს გაერთიანდნენ. ახლა ეს ხალხი რო არის ზოგადად ადრე შეეძლოთ. ანუ მიხვდი საყოველთაო აზრის ფორმირება ამ წელს ხო არ ხდება? ეხლა ევროკავშირში შესვლა ჩვენ ადრეც გვინდოდა და ახლაც გვინდა და რამე მნიშვნელობა აქვს როდის გავერთიანდებით? ანუ რაღაცამ ხო უნდა განაპირობოს რომ გაერთიანდე? 1870 წელს ხო უშუალოდ პაპის ოლქი გაუქმდა. ხო და გამარჯობა, მაგას ვამბობ ჩვენ. მაგაზე ვდაობთ რომ რეალურად რა მოხდა? რეალურად მოხდა ის, რომ ჯერ ერთი მოდი დავიწყოთ იმით, რომ პაპის ოლქი გაუქმდა, პაპი პიუს მე-9-ის პოზიცია, ესეთი პოზიცია არ არის, ხა ჩვენ მე მინდა გავერთიანდე, ესე მარტივად ეს მოცემულობა არ ცვლის არაფერს. რეალურად აქ იყო ის, რომ D-ში განზოგადება ძალიან ზოგადი პასუხია და ვერ დავწერდით. პირდაპირ აქ რჩებოდა, იმიტომ რომ B-საც გამორიცხავდით მაგ კონტექსტით, იმიტომ რომ თქვენ ვინ იყო და ვინ გაერთიანა ესეთი დეტალი
კონტექსტი არ გაქვთ გამოკვეთილი. და შესაბამისად B შეიძლება ამ კუთხითაც ძალიან ისეთია, რამ შეუწყო ხელი რომ ის პაპის ოლქის გაუქმებას, პაპი საკუთარ ოლქს რატო გააუქმებდა ამიხსენით. ხო? ანუ B-ზეც რომ ვიფიქროთ რომ სწორია, პაპი პიუს მე-9 საკუთარ ოლქს რატო აუქმებს, ვერ გავიგე, ანუ გიჟი ვარ? აი ეს იმასავით გამოდის, რომ ამერიკის სამოქალაქო ომში მონებს რო აიძულებდნენ, რომ მონობისთვის იბრძოლებთ, ანუ პაპი აუქმებს თავის ოლქს და რომ პაპი აღარ იყოს, ანუ რაღაცას იგიჟია. ანუ B პასუხი არის თავის თავშივე გამოსარიცხი. G გამორიცხეთ თქვენ თვითონ როგორც მითხარით, იმიტომ რომ კონტექსტი არაფერში არ ჩაჯდა, დამიტოვეთ D პასუხი, რომელშიც ისეთი ზოგადი რაღაცები წერია, ფაქტი არ არის ფაქტობრივად მოყვანილი და ერთი საინტერესო შენიშვნა გითხარი, ანუ თქვენ რა შეცდომა დაუშვია ხა მარიამ მიხვდი, აბა იგივე რაც წეღან მაგდან და ზოგადად უშვებთ და ზოგადად მთელი მასიური სააბიტურიენტო დასი რო უშვებთ ყველა შეცდომას, ეგ შეცდომა დაუშვი, რომ თქვენ მეგობრებო, როდესაც რაღაცა ნაცნობი მოგდით, გონებას აქვს ესეთი უნარი. აი მაგალითად, ეხლა მე თქვენ გეტყვით და დაასწარით, რომ სწრაფად მიპასუხოთ კითხვაზე, გამცეთ პასუხი. ვინ უფრო სწრაფად მიპასუხებს? ოღონდ არ გაგეცინოთ. ძალიან გთხოვთ სწრაფად მიპასუხეთ. რა გვარია თქვენი ისტორიის მასწავლებელი? მინდაზე. ხო. ანუ ნახე, ეს ერთია რომ ვიღაცამ სწრაფად სისხარტე, რა არის სისხარტე? სისხარტე არის კითხვის დასმის პროცესში თქვენ მიერ მიღებული ინფორმაციის სწრაფი ათვისება, გონების მერე გააზრება და პასუხის გაცემა. სისხარტე სხვა არაფერია. ის კი არა რომ დამასტრო, არამედ თქვენი რამდენად კარგად უსმენდით იმას, რაც კითხეს. იგივე აქაც, რამდენად კარგად გაიგეთ ის, რაც კითხეს. ტესტის ავტორის მთავარი მიზანია, რომ თქვენ დაგაბნიოთ. როგორ უნდა დაგაბნიოთ? ორი გზა აქვს. ერთი, კითხვაში ჩაგიწეროთ ისეთი რაღაცეები, რომელიც თავგზას აგიბნევთ, იყოს რთული გასააზრებელი, ჩახლართული სიტყვებით, ისტორიული სიტყვებით, რომელსაც დიდი განმარტებები აქვს და ეს თავის მხრივ მოდიოდეს დაპირისპირებაში ისეთ უაზრო პასუხებთან და თან სიმბოლური სინონიმური კავშირები გქონდეს თითოეულ სიტყვასთან, რომელიც თქვენ თავგზას გიბნევთ. რა არის ამისთვის საჭირო, რომ ეს არ დაუშვათ? კითხვა გაიაზროთ უფრო დიდხანს და პასუხი მოძებნოთ უფრო მცირე ხანს. ამისთვის საჭიროა კითხვა რომ გაიაზროთ, დაშალო სუფიქსებად, მოკლედ რომ გითხრათ, ესეთი რაღაცა გრამატიკული ენით, დაშალოთ სიტყვები. Divide, impera, ანუ დაყავი და იბატონე, ხო? დაყავი. ეს ძალიან მაგარი რაღაც არის. დაყოთ ყველა კონტექსტი, რაც კი გამოსაკვეთია, დაიყოს ნაწილებად და მასზე იბატონო ნიშნავს, რომ გაიაზრო ის, რაც თქვენ კითხვაში გაქვთ. შენ თუ დაუკვირდებოდი 1870 წელს და ამ 1870 წელს რა გახსენდება? ნაპოლეონ მესამე არის კავშირში 1870 წელთან. სედანის მარცხი, ანუ თუ წელი იცით ან კიდევ და მოვლენაც ნასწავლი გაქვს სედანის, პირდაპირ გახსენდება და პირდაპირ დაწერდი აპასუხს. შემდეგი შეცდომა. მე-13 მაქვს. დავსია. მე-13. გისმენთ, აბა წაიკითხეთ. ნუ ეს რომა ქალაქში დაბარეობდა ერთადერთი შტაბი. ეს რატო რა დაწერე აქ? პარიზი. პარიზი. ხო, ეხლა აქ როგორ უნდა გამოგეცნო სწორი პასუხი? ერთადერთი ახსნა ამას აქვს, რომ უნდა გცოდნოდა რა? სწორი პასუხი პირდაპირ ფაქტობრივად. ასეთი კითხვები მეგობრებო, თუ მოგივათ ძალიან ცოტა. ეს ალბათ არ წაიკითხე 25 პარაგრაფი, ხო, პირველ მსოფლიო ომი არ გაქვს ალბათ კარგად დამუშავებული. ამას წინა გაკვეთილზე როცა გვაწევინეთ, ვერ მოვასწარი ხო გითხარით და ოკეი.
მოკლედ არ ვიყავ მაგალითად. ერთა ლიგის შტაბ-ბინა პარიზი, შტუტგარტი, ჟენევა, ბრიუსელი. ერთა ლიგის კონოტაცია რა არის თვითონ? რა არის ერთა ლიგა? მას პირველი მსოფლიო ომი როდესაც დასრულდა, შეიქმნა ერთა ლიგა. ხო და ერთა ლიგა არის წინამორბედი მსგავსი რაღაც ევროკავშირისა. ხო და აი ამ მაკედან თუ დაუკავშირდებოდით, სად არის ერთა ლიგის, ანუ ევროკავშირის შტაბ-ბინა, შეიძლება უფრო მიხვედროდით ახლა რომ არიცით, ეგ ცალკე საკითხია, უნდა გწოდნოდოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ჟენევა ამ შემთხვევაში რაც იქნებოდა სწორი პასუხი. კიდევ ერთხელ ასეთი კითხვები, რომელსაც 100%-იანი ცოდნა სჭირდება, მოგივათ ცოტა. და ასეთი თუ მოგივიდათ, იქნება ბევრად უფრო მარტივი ის ძირითადად, რაშიც იცოდეთ რომ შეცდომაც ვერ დაუშვებთ ფიზიკურად ისეთი მარტივი კითხვები იქნება. იმიტომ რომ თქვენ ხო გაივლით პროგრამას სრულად და მორჩებით და რაღა უნდა იყოს ისეთი რაც ძალიან დეტალს. შემდეგი შეცდომა აქ არის კიდევ რამე. აქ არის ოდიაში მოქვს შეცდომები. ქრონოლოგია ნიშნავს რომ წლები არ იცით. ვინაიდან ქრონოლოგია არ გხვდებათ, აღარ გავარჩევ ამას. ქრონოლოგიის შეტანის ჩემი ერთადერთი მიზანი არის რომ თქვენ გამოიკვეთოს წლების შეფასება, თორემ ის რომ ქრონოლოგია არ ხვდებათ ტესტში იცით. გადავიდეთ მოდი ახლა ბრძოლის სქემაზე, რომელიც არის კონტექსტუალურად და ესეთი მეთოდიკით ძალიან გავს რუკის ანალიზს და საკმაოდ ჩახლართული რუკა იყო, სქემა იყო, რომელშიც ორი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ფიგურირებს: ტექსტის გააზრება, კითხვის გააზრება, არსებული ბრძოლის სქემის გააზრება და შედარება სინთეზი. ეს დავალებაც თქვენ იცით რომ წელს არ შეხვდებათ, მაგრამ სირთულის გამო რომ აი დაკვირვება და ბევრი რაღაცები შეგიმოწმოთ, ამეებს ამიტომ ვაკეთებთ ასე. აბა წავიკითხოთ, რომელი დაპირისპირებული მხარეები არიან ბრძოლის სქემაზე, რა გეწერათ აქ? საფრანგეთი, ინგლისი, პრუსია. საფრანგეთი. რუსეთის მეწერა მას მე. ერთი წუთით მეგობრებო, wait. სად უნდა ნახოთ ეს? აი მათ. აი აქ. იმის გარდა რომ საფრანგეთი, ინგლისი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თქვენ იცით ქვეყნების სახელები ინგლისურად და იცით სად რა როგორ უნდა მოძებნოთ. ამიტომ ეს მინდა რომ ძალიან კარგად გაიაზროთ. რა, ანუ რა უნდა გაიაზროთ ძალიან კარგად? ის რომ French არის საფრანგეთი, Angle Dutch არის აქ რაც გიწერიათ, ინგლისი და ნიდერლანდი, ხო? ეს ხო იცით? პრუსია. აბა სად წერია ახლა რუსეთი, ვინც დაწერა რუსეთი? რუსეთი არ მასწავლე. ანუ მახსოვდა რომ ამ წელში რუსეთის იღებდა მონაწილეობას და აღარ დაკვირვებია რუკას. აჰა. ანუ რუკა რო შეგხვდებათ, რა არის თქვენი მთავარი მიზანი რუკაზე? ეხლა ნახე, შენ 10 თვე ემზადები თუ რამდენი ხანს ემზადები და ამას იმიტომ აკეთებ, რომ მთელი ეს ცოდნა იმიტომ დააგროვე, რომ რუკას შეხედო, ცოდნა გქონდეს და არ დაუკვირდე. მიხვდით რაზე მაქვს საუბარი, ანუ მიახოს. ჩემნაირად არ დაგემართოთ რა, ორი თვე კონცერტისთვის ვემზადებოდი, ერთი ნელის იყო ნაწარმოები, მეორე ძალიან სწრაფი და მე ნელი ძალიან კარგად დაუკარი და სწრაფს უკრავდი ფანტასტიკურად. ავედი სცენაზე და 7 ჯერ დავიწყე თავიდან და ვერ დავუკარი. ანუ ეს არის მეგობრო თქვენი კულმინაცია, მე გამოცდილი მაქვს ეგიც რა საშინელებაა, რომ იმისთვის რომ ემზადები რაც გინდა და მე მივხვდი ჩემ შეცდომებს რა იყო ეს ყველაფერი. ბევრი მიზეზი გქონდა ამას, ეხლა არ ჩავყვევი, ჩემი აღარ მინდა გავიხსენო ეგ ტრაგიკული მომენტი, რომ სცენიდან ჩამოვედი მე და ასე შემდეგ, მაგრამ კარგიც ეს ნერვიულობა მას. ნერვიულობა, ეგ ერთი მთავარი იყო ნერვიულობა, ემოციური მდგრადობა, მაგრამ მეორე იყო ჩემს შემთხვევაში იმ დარბაზში, სადაც ფორტეპიანო იდგა, ორჯერ დავუკარი სულ. მეცადინეობდი სხვა ფორტეპიანოზე და ბოლოს აღმოჩნდა, რომ ამ ფორტეპიანოზე ხელი აღარ მიდევს, რაღაც უნდა მიეჩვიოთ ამ პროცესს.
და მე ზუსტად ვიცი რომ თქვენ ფორტეპიანოზე ორჯერ დაგიკრავთ ამათ თვეში. უკვე მე ასეთ უკრავთ. თან მე ასეთ უკრავთ ერთი და იგივეს და მე ასეთ უშვებთ ერთი და იგივე შეცდომებს. ხო და ეს დაუკვირებლობა არის ის რაც არ უნდა დაუშვათ. ეს დაუკვირებლობა არის ალბათ ყველაზე ნეასე ხარისხოვანი შეცდომა. თქვენ სხვა რამე უნდა შეგიშალოთ ხელი თუ შესაძლებელია, ვიდრე ეს დაუკვირებლობა. ამაში რომ რუკაში ქულა დაკარგოთ, ამ ტიპის რუკა, კიდევ ერთხელ ვამბობ, გული დაგწყლებათ. მე ნუ დამაბრალებთ მერე. არც ვალერიანები გიშველით. დაგეწყებათ დეპრესია აგვისტოში და ინერვიულებ ძალიან ბევრს და ნუ გაიხდით ასე საქმეს, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მე თქვენზე ძალიან ვღილავ, არ მინდა რომ თქვენი ემოციები ის იყოს და აი ამ დონემდე ნუ მიხოთ რომ მარტივი რაღაცეების გამო შეცდომის დაშვება იცი რა მტკივნეული გადასატანია ის რაც გაიაზრე და დაუშვე შეცდომა ეს არ გწყინს თვითგვემაში არ გაგდებს მაგრამ რაც მარტივი იყო და იმაზე დაუშვე შეცდომა ამას ვერ გადაიტან დამერწმუნებს და ამ ტიპის შეცდომები არ დაუშვათ რაც თან პირდაპირ გიწერიათ რუკაზე მეორე ბიულოუს რომელი საფრანგეთის პრუსია აქ ჩავთვალო? არა, თქვენ გეცვლებათ ეს პასუხი. საფრანგეთი, ინგლისი, ინგლის-ჰოლანდიის გაერთიანებული ჯარი, პრუსია. ეს 4 საფრანგეთი, ინგლისი, ჰოლანდია, პრუსია. მაშინ ჩაიდერეთ ერთი ქულა. იგივე პრინციპით ფასდება რუკაც. რომელი არმიის ნაწილები მივიდა უფრო ადრე ვატერლოსთან? აბა მეოთხე корпуსი. წამყვანი კარის ნაწილები. ჯარის ნაწილები. ეს მე პირველი корпуსი მიწერია. როგორ უნდა გაიგოთ? ჯერ უნდა იპოვოთ სად არის ბიულოუ, თქვენ ნახეთ რომ ბიულოუ არის აი აქ, ხო? корпуსი უწერია 4, მაგრამ უწერია 2 და 3. რას ნიშნავს თქვენი აზრით 2 და 3? დააკვირდით საერთოდ ამას? ჩამოხვალთ და 2 და 3 არის, აი ნახერეებია 2 და 3. ორი და 3, 2 ყოფილა 15 ივნისი, 3 ყოფილა 16 ივნისი, ხო? ეხლა ნახე, კითხვა არის, ყველაზე ადრე ბიულოუს რომელი არმიის ნაწილები მივიდა ვატერლოსთან? ვატერლო არის აი აქ. ხო? აი ვატერლოს უწერია. ბიულოუ მოვიდა და რომელი მივიდოდა? ბიულოუ არის მეოთხე, ხო? მეოთხე აი ბიულოუ, მეოთხე და 2 და 3 უწერი. ანუ ბიულოუ შემოვიდა 15-17 ივნისს და დაწერდით მეოთხეს. სხვა რა უნდა დაგეწეროთ? მერე ლიდერები, ჰერცოგი, ეს არის ჰერცოგი ველინგტონი, ფონზე უნდა დაგეწერათ ბლუხერი ნაპოლეონი და იმპერატორზე ნაპოლეონი. მეოთხე მეოთხეში რა გაქვთ? 1815 წლის 18 ივნისი კოალიციის გამარჯვებით. დიახ. მეც ეგრე მწერილს. სწორია. აბა მას ვიგე საფრანგეთის დამარცხებით მიწერია მე და ეს არის ხო 1815 წელს 1815 წელს საფრანგეთის დამარცხებით. კითხვა რა არის მაგდა? დამარცხდა. არა, კითხვა წაიკითხე ერთი წუთი. გამარჯვებას. ანუ ვისი გამარჯვებითო და საფრანგეთის დამარცხებით, ანუ რა ვიცი, რა გითხრე ხა? მას მე შემიშალა. გამარჯვება, არა, მე შემეშალა. ანუ
კარტოფილი შემიწვითქო და უმი მომიტანე, რაღაც ეგეთი გამოგივიდა მგონი. ანუ რეალურად რა ვიცი რა გითხრა, რით გაგახარო. აქულას კარგავთ მეგობრებო, უკვე 4 შეცდომა დავითვალეთ თქვენ შემთხვევაში ცალკეულად დაუკვირებლობის გამო. ნახეთ თქვენში რამდენად დიდია დაუკვირებლობა. ეს იცით რას ნიშნავს? რა არის დაუკვირებლობა? რომ მე ვფიქრობ სხვა რამეზე. ეს არის დაუკვირებლობა. ეს დაუკვირებლობის განმარტება. რომ ჩემი გონება არის მღელვარე, ეს გასაგებია, მაგრამ დაუკვირებლობას იწვევს მაინც ის, რომ მე ვფიქრობ სხვა რამეზე. და იფიქრეთ იმაზე, რამდენჯერ მოგხვდებათ ჩემგან, თუ ამ შეცდომას დაუშვებთ. იფიქრეთ იმაზე, რა მოგელით, თუ შეცდომას დაუშვებთ. იფიქრეთ იმაზე, აგვისტოში რა დღე დაგადგებათ და იფიქრეთ იმაზე, რომ კითხვა მაქსიმალურად ბევრჯერ და ზუსტად განმარტოთ, რომ არ დაუშვათ ასეთი ტიპის შეცდომა. გადავიდეთ ოფიციალურად რომელ ქვეყანაში გამოცემული კარიკატურაა მოცემული. აბა, დაგიწერიათ აქ. მას მე რუსეთი მიწერია. მე გერმანია მიწერია. ნია მიწერია. ანუ ვიღაცებმა საერთოდ არ დაწერეს, აი ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ილუსტრაცია არ ამოღებულია და არ შედის ზოგადად, მაგრამ ილუსტრაცია, რუკა, ბრძოლის ეს არის ერთი და იგივე დაკვირვებას აფასებს მხოლოდ. ეხლა ვინც რუსეთი დაწერა, ჯერ იმით დავიწყებ. ეხლა მითხარი, ვინც დაწერეთ რუსეთი, სადაა რუსეთი, აბა? რუსულად დაწერია რაღაც. ხო და წაიკითხე სადრა, ესე იგი ამ რაღაცა შემჭამა. სად არის ეს რუსეთი? არც იცი, ხო სად არის? მასა ის წვანის როც არ არის რუსეთი. აი რუსეთი სად არის? რუსია. ხო? რუსეთი არის ქათმის სახით. ეხლა მითხარი, შენ ხარ რუსეთი. რატო უნდა დაბეჭდო ასეთი კარიკატურა, სადაც ქათმის სახით ხარ წარმოდგენილი? წავიხსენი? ნუ იყოს ჩვენთვის პრობლემა არ არის, მაგრამ ოპაზნა რუსეთი კაცი მეგონა. იარაღი როჭი. კაცი გეგონა? გავსი ფორმები. რა ვიცი, ფორმებს გააჩნია, მაგრამ და კარგად დავწავიკითხე. ჩანდა, მოდი, მაგაზე ვერ გამოვყვები, იმიტომ რომ ჩანდა ნამდვილად თუ გაადიდებდი, უბრალოდ შენ არ გაადიდე. წარწერებს არ მიაქცია ყურადღება. ეგ იყო და ეგ. რეალურად ყველაფერს ეწერა. რა რისი სიმბოლოა და მაგას უნდა მიყოლოდი. აქ უნდა დაგეწერათ გამარჯვებული ქვეყნის კონტექსტი, მაგალითად, ან ბულგარეთი, აი ეს ბულგარეთი აწერია ამას, ან გერმანია, ან თურქეთი, რომელიმეც ყველა მოცემულობით ჩავთვლილი, რომელიც გინდათ. ანუ ვინც უფრო აღმატებულ ფორმაში ის ბეჭდავს, იმისთვის რომ სხვა დასცინოს, ხო? კარიკატურის არსი ეს არის. მე თავს ვერ დავდებ. ნუ ნაიკი კი ამბობს, რომ 35 კითხვაში არ მოვაო ილუსტრაციაო, მაგრამ ვაი და მოვიდეს და თავში გადაუტრიალდეთ და ილუსტრაცია მოვიდეს, ან კარიკატურა მოვიდეს ასეთი. რა უნდა გააკეთოთ? ჩვეულებრივ შესაძლებელია 35 კითხვაში შეიტანონ ეს. არ ამბობენ რომ არ იქნება, მაგრამ წინა წელს ვერაფერს ვერ იმას იზავთ. მეორე, რომელი სახელმწიფოებია გაშარჯებული, აქ რა გიწერიათ? გერმანია, რუსეთი, ოსმალეთი, საფრანგეთი, სერბეთი. გერმანია, რუსეთი, ესე იგი შარჯი რა არის ხალხო? რუსეთი. მაგალითად მე ყველა ვიცი, ხოიქ დავწერ. მაგალითად რუსეთია გაშარჯებული, დიახ. კიდევ აი სერბეთია გაშარჯებული. რა ვიცი, გრეცია, საბერძნეთია გაშარჯებული, ახლა ძაღლსაცვია, კაბა.
ხო? ნებისმიერი ეს ქვეყანა ჩაგეთვლებოდათ. რომელ წლებში შეიძლებოდა დაბეჭდილიყო მოცემული ილუსტრაცია? 1914 წელს მოდი. ამ პრობლემა. ომის პერიოდში. ან მე. ეს ომის პერიოდი რომელი ომია? ჰაჩეპსუტი რო იმასებდა ბაბილონის მეფეს თუ 1914-1918 წლებში. აი აქ რა აწერია? აი ესეთი ქუდი ვისახურავს ზოგადად. ერთს კარგად ვერ წავიკითხე მაგიტო. ეს არის ამერიკა. ამერიკა როდის ჩაერთო ომში? ამ ფოტოზე ამერიკა ჩართულია ომში თუ უყურებს? უყურებს. ანუ ეს არის დასკვნა, რომ ამერიკა ომში ჯერ არ არის ჩართული, ანუ უნდა დაგეწერათ შესაბამისი წლები 1914-დან 16-17 წლამდე, ნუ პერიოდი, სადაც ამერიკა ჯერ ომში არ არის 17 წელს ჩაერთო ამერიკა ომში, ხო, ფაქტობრივად და შესაბამისად აქ იქნებოდა ეგ წლები ნებისმიერი სახით მითითებული. 1916-17 17 როცა ამერიკა ერთვება, აი 17-მდე უნდა დაგეწერათ. ეს იყო აქ 14-16 კი ბატონო, მივიღებ. ჩაითვალეთ ერთი ხულა. ორი დაპირისპირებული ბლოკი. აბა რა გიწერიათ აქ? მატატა და სამთა კავშირი. მე დიდება უპელმენტო მადლობა რომ აი ეს მაინც რაღაცნაირად სწორად დაწერეთ. თუ დაწერეთ, ეს გონი ანანოს ეწერა მხოლოდ. აბა დანარჩენებს აკეთებთ. ანტანტა და ცენტრალური სახელმწიფოები. ესე იგი სამთა კავშირიც ცოტა მეორე მსოფლიო ომის სიტყვა, ნუ მაგრამ რა ვიცი. რეალურად სამთა კავშირიც არ იყო. ნუ ჩაგითვლით. ცენტრალურ სახელმწიფოებსაც ჩაგითვლით. კითხვა, არის კიდე განსხვავება სადმე რამე? გადავიდეთ რუკაზე. Russo-Georgian War. ხო? რუსეთ-საქართველოს ომი. გამარჯობა. რუსეთ-საქართველოს ომი. ორი დაპირისპირებული მხარე, აბა რა დაწერეთ? საქართველოს რუსეთი თუ რუსეთ-საქართველო? რუსეთ-საქართველო. რუკას რა აწერია? საქართველო. რუკას რა აწერია? რუსეთ-საქართველო. ეხლა ვინ დაწერა საქართველოს რუსეთი? ხალხო, ვერ გავიგე, თქვენ ჩემი მტერი ხარ თუ ნერვების მოშლისთვის შემოდიხარ თუ რა გინდათ, ვერ გავიგე, ანუ რუკას აწერია რუსეთ-საქართველო, დაწერეთ რუსეთ-საქართველო. რაც აწერია, ის დაწერეთ. ვაიმე, ნუ ცვლით ნურაფერს. რაც წერია, ის დაწერეთ. ნერვები არ ამიშავთ, თუ არ ვიცი რას გიზავთ. სადაც ხარ ჩამოვალ და არ ვიცი, გამოკიდებთ რატუშაზე იმ ქალაქის. რომელ ქალაქშიც ხართ და სადაც ხართ. ანუ რატო ცვლი? ხო, აი, რამე რომ მნიშვნელობა გქონდეს, ხო, შეიძლება გქონდეს რაღაცას, მაგასაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ნუ ცვლით ნურაფერს, რასაც გეკითხებიან, ის დაწერეთ, როგორც წერია, ის ამოწერეთ. ეს არ არის რაღაცა პოეზია, რომ თქვენი ინტერპრეტაცია, ეს არის ტექნიკური საკითხი, მხოლოდ ტექნიკური საკითხი. ეს არ არის რაღაცა ჩაჯეკით ჩარჩოში, მოერგეთ ამ პროცესს. თუ გინდათ მაღალი ქულა, თუ არა და ეხა არ ვიტყვი უბრალოდ. დანარჩენი თქვენ გადაწყვეტეთ.
რუსეთ-საქართველოს ომი. ეხლა სწორი კი არის ეგ, განა არ გითვლით. უბრალოდ არ ჩაგითვლით სპეციალურად, იმიტომ რომ დაუკვირებლები ხართ. და წერთ თქვენს ნებაზე. ჩააწერეთ ეხლა მინუსები, ვისაც გაქვთ საქართველოს-რუსეთის ომი. თქვენ გაქვთ რუსეთ-საქართველოს ომი. რუსეთმა დაიწყო ეს ომი და რუსეთ-საქართველოს ომია. საქართველოს-რუსეთის ომი მე რაც ვიცი, გულისხმობს იმას, რომ საქართველოს არის ინიციატორი ქვეყანა და საქართველოს ომი არ დაუწყია. მეორე მაგას გარდა თავი დავანებოთ. კითხვა გაქვთ, რუკაში თვითონ წერია რა არის და თქვენ ცვლით მაინც რაღაცებს. რაღაცა ინდივიდუალიზმი უნდა გამოავლინოთ. არ გვინდა ეგ ინდივიდუალიზმი. დაასახელეთ რეგიონები. ეხლა თან რა არის, იცით რომ იქ რომ გეწეროთ, ესეთი კითხვა თქვენ ხო არ მოგდით, თქვენ მოგდით კითხვა და 4 პასუხი. ანუ პირველ კითხვას 4 პასუხი ექნება. იქ რო ეწეროს რუსეთ საქართველოს და საქართველოს რომელს დაწერდი? რასკაცი იქნება. რა თქვი რა? ხო, ანუ რუკაზე რაც წერებოდა. გამარჯობა, რატო დაწერე ხა? ანუ თუ რუკაზე ეგრე წერია, 4 პასუხი ხო, ეს ხო გართულებული მაქვს მე უბრალოდ და აქ წერია რუსეთ საქართველოს დაწერე, იმიტომ რომ უბრალოდ თქვენ გადაწყვეტეთ რომ ეს პასუხი იყოს სწორი. იქ 4 პასუხი გაქვს მოცემული რეალურად. 4 არჩევით ბოლოიან. რომელს წერ და რატო? რაც რუკაზე წერია, შენ მეუპასუხე და მაშინ ამიხსენი. შენ ესე იგი სიამოვნებს რომ ნერვებზე ვიშლები, მე დავამშვიდებლებს რომ სვავ ეს მოგწევს და აი ნახე ღმერთი არსებობს, ღმერთი სამართალი, სულ ორიანებს რომ მიიღებთ, მე გავიცინებ უკვე. მე დადეკით და მიჩინეთ საწყით. მეორე კითხვაზე გადავიდეთ ახლა, რეგიონები სადაც მოხდა დაპირისპირება. აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. რომ დაგეწერათ ცხინვალი, სამაჩაბლო უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ოკეი. მაგრამ ვინაიდან თქვენ გაქვთ რაც წერია რომ territory controlled by the Break-Your Republics Abkhazia და South Ossetia, აი აქ ამის მიხედვით და რუკაზეც პრინციპში South Ossetia. სამხრეთ ოსეთი არ არსებობდა. ნუ ეგ თქვენი ის იქნებოდა და ჩაგითვლიდნენ სავარაუდოდ. ყოველ შემთხვევაში აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი უნდა გეწეროთ. თავდაცვაში მყოფი ქვეყნების საფორტიფიკაციო ქალაქები, საზღვაო და სახმელეთო. აბა? ცხინვალი და ფოთი? საფორტიფიკაციო ქალაქები. ფორტიფიკაციები რა არის? საიდან უნდა გაგეგოთ? რა გიწერიათ ესე იგი? ასმე ცხინვალი და ფოთი მიწერი. ცხინვალი და ფოთი. ცხინვალი და ფოთი კი ბატონო ჩაგითვლით. შემდეგი შეცდომა, კითხვა პასუხი უпроსტად. ქალაქები, რომლებიც მოიერიშე არტილერიას ემსხვერპლა, აქ 4 ქალაქი მინიმუმ უნდა დაგეწერათ. ფოთი, სენაკი, ხუბი, სუგდიდი, გორი, კოდორი. ნახე 4 ფოთი, სენაკი, ზუგდიდი,
ხობი, არა 6 არ იყო, რატო? ნახე, ბოლნისი, მარნეული, რუსთავი, თბილისი, გორი, ქუთაისი, აგერ ზემოთაც არის კიდევ. მას ბევრი დავწერთ ერთ უცხოან. აი, შევასახაზია პრინციპში. იქ შემოსახაზია ჯერ ერთი და ჩამოთვლით რომც იყოს იქ რომელი 4 უნდა დაწეროთ, ხო? იქ არეული იქნება, იქ უფრო გართულებულია პრინციპში, ხა ამ კითხვას თუ მივყვებით. უფრო გართულებული ეგ იქნება. კარგი. ნებისმიერი 4 უნდა დაწეროთ და გახსოვდეთ, რომ მეტი არ დაწეროთ. ეხლა მას ერთი რომ მიწერი. ვაიმე, მერტო ჩემო, ერთი რატო გიწერია? აი, ერთი რატო გიწერია ამიხსენი? ცხინვალი დავწერე. თან ცხინვალი დაწერა. ანუ ცხინვალი დაბომბეს ქართველებმა და შენ დაწერე ზუსტად ცხინვალი და კითხვა არის ასეთი დაასახელეთ ქალაქები რომლებიც მოიერის შემდაბომბა და შენ წერ ცხინვალს ჯერ ერთი მერე გაქვს 4 ქულა კითხვის წონა აი ეს რა არის აი ეს რას ნიშნავს 21-ის 4-ის ჩხილებში 4 4 ქულა ეს არის კითხვის წონა რამდენიც უწერია იმდენი პასუხი სჭირდება წერია 17 პასუხი გჭირდება 17 ვიცოდი ეგ რა არიცოდი კაცო არ ვიცოდი ხა 4 რა წელი 4 ქალაქი უნდა დავწერო მაშინ რატომ წერენ წყაროში რო 2 პასუხზე 2 პასუხს 2 ქულიან პასუხზე მოკლედ ეხა ხო გაიგე არის შემდეგ შეცდომას დავუშვებ ამაში და მე ნახავთ უკვე აქ არის 4 ქულა 4 ქალაქი უნდა დაგეწერა საზღვაო ბრძოლის დღე და წელი აბა გისმენთ 2008 წლის 9 აგვისტო. აი მაგას ველოდებოდი ზუსტად რა. მე 1921 წელი. წავიკითხე ანანო? მას მე 1921 წელი. რა 1921? sorry. რა საბო. ვაიმე. ამირევას. ხალხო რა 1921? ანუ აგვისტოს ომი 1921 წელს რატო მოხდა? დაუბრუნდი? დიახმას. მოკლედ, ჯერ ერთი 1921 არ არის და გაინულეთ სასწრაფოდ. ეხა მეორე წაიკითხე კითხვა მარიამ აბა. რუკის მიხედვით დაასახელეთ. წაიკითხე. რუკის მიხედვით დაასახელეთ საზღვაო ბრძოლის დღე და წელი. დღე, დღე. დღე და წელი. ეხა შენი პასუხი წაიკითხე. დღე. ეჭე წელი მიწერია. რა მეხوار დალიეთ? რა მოწიეთ იმ ბოლოზარზე ესეთი რომ საერთოდ აგერიათ ყველაფერი. და დასავარცხნები გახდით ხელახლა. ანუ რამე დალიე დაგალევინეს თუ რა არის ვერ გავიგე. ანუ თან ყველა ერთნაირად რო აიშალეთ. აგვისტო 2008 წელი. ეხა გაინულე ეგ. და ორიანს რომ მიიღებ და საერთოდ რო ჩაიჭრები და ისტორიაში პირველი ჩაჭრილი იქნები ჩემს სტატისტიკაში. აი მერე რაც გინდა ისქენი. დადექი ვისაც გინდა მოემზადე, საერთოდ გაქრით ამყაროდან. აი სახელი მარიამი უგრელიძე არ გამინახო საერთოდ მერე. გამიშობა, ხა ხო არის სწორი პასუხი. ეხა რომ ვიწივლებ, ხო? მერე გაიგებ რა მნიშვნელობა ექნება უკვე.
ანუ ჯერ წერია კითხვაში ბრძოლის დღე და მერე წერია წელი და რა მნიშვნელობა აქვს? ანუ დღე გამოდის წელი და წელი დღე. რას ვერ ხვდები რომ რა მნიშვნელობა აქვს ახლა? ღმერთო დამიფარე, ან რამე მესროლე რომ აღარ გავიგონო არაფერი, ან გამანებეს თავი, რა ვიცი, რა გამაშავე, აი ამიხსენით რა. ერთი ვიცი რომ ჯოჯოხეთში აღარ მოხვდები, ისე სატანჯოს გავდივარ ყოველდღე უკვე. მას წელი სწორია, ან 2008. დიახ, 2008 წლის აგვისტოს ომია. რა ვიცი, თქვენ ფაქტობრივად მოესწარით, რამდენი წლისები ხართ? მე 11 წლის ვიყავ. 11 წელს. ხო და ეხლა რა ვიცი, აგვისტოს ომი 11 წლის ბავშვს როგორ უნდა გახსოვდეს და თუ ეხლა მაინც და მაინც წლის ვიყავი. 11 წლის ვიყავი? ხო და მახსოვს სამწუხარო. ქსმენია ალბათ, ხო რაღაც, კაი, ეგ არ გახსოვს და დღე რას ნიშნავს მისი კონოტაცია შინაარსი, ხო იცი რას არის? დღე და წელი. კარგი, მე-6-ში რა გაქვთ? თქვენი აზრით, რატომ მოხდა არტილერიის მიერ ქალაქების დაბომბვა? აბა გისმენ მაგდა, რა გიწერია? რათა მოიხდინათ ტერიტორიების მიერთება თავიანთი ქვეყნისთვის. ტერიტორიების მიერთება მოეხდინათ. პირველი გაქვთ ქართულის გამოცდა, რო იცოდეთ და ტექსტის რედაქტირებაში 20 ქულა გაქვთ გამოცდე. არა, ტერიტორიების მიერთებინა თავიანთი ქვეყნისთვის. ხო, ეგ უფრო სწორია, ეხლა ვერ ვიტყვი, რომ ვერ დავიკვეხნი, რომ ეგ უფრო სწორია ნამდვილად. მოეხდინათ ტერიტორიების მიერთება. ეხლა რომ მოვახდინოთ, თქვენი გაგდება არ გინდათ აქედან რომ გაგაგდოთ ეხლა საერთოდ მაგის მოხდენა რომ გავაკეთო ეხლა. გაგდების მოხდინება თუ როგორ რა გავაკეთო ეს ხარით. ანუ, კაი, გრამატიკაში არ გაგაკლებათ ქულა, მაგრამ რა ქართულია ეს დაწერეთ რა ნორმალურად. თუ წერთ, თქვენი ქულა არ არის ხალხო, თქვენ არ უნდა აიღოთ ეს თქვენ არ უნდა მოხვდეთ უნივერსიტეტში, მე უნდა მოხვდე უნივერსიტეტში. ამაში მე დამაკლდება გრამატიკული შესწავლა. არა, მაგრამ შეიძლება ეს ჩემნაირმა გამსწორებელმა რომელსაც დღე და ღამ გაერთიანებული აქვს და არ არსებობს მისთვის არანაირი ადამიანური სამყარო, შეიძლება გაგინულოთ, შური იძიოს თქვენზე და ესეც რაღაცა გააკეთოს. ემოციურ ფონზე ვამბობ ახლა თორე არ ვიცი ისე კი არა. კარგი. ანუ გიწერია რა? მოკლედ რომ კიდევ ერთხელ გაიმეორო. რათა ტერიტორიები მიერთებინა თავიანთი ქვეყნისთვის. ესე იგი, მე შენ ქალაქებს იმიტომ ბომბავ, რომ ტერიტორიები მივიერთო. თუ რატო უნდა დავბომბო შენი ქალაქები? მას მე ვწერია რომ დაბომბვით უფრო გამარტივდებოდა გამარჯვება. დაბომბით გაუმარტივდებოდა ამ ქალაქების აღება, ან დაბომბე სტრატეგიული ადგილები, რა ვიცი, ამით გაანადგურეს და გაუნადგურეს ქართველებს სტრატეგიული ობიექტები, ჩვენ თვითმფრინავები ვერ ავაფრინეთ ხალხო აგვისტოს ომში, იმიტომ რომ დაგვიბომბეს პირდაპირ. ყველა აეროპორტი დაგვიბომბეს, რომელიც კი ისაც კი გვეყვანა. თორე ჩვენ როგორ გიგონიათ რუსებს არანაირ ზიანს არ მივაყენებდით? მინიმუმ მაინც თვითმფრინავებს არ გამოვიყენებდით, ყავდა ჩვენ თვითმფრინავები, მასეთი გადაკებიც კი არ ვიყავით. მაგრამ ხო? ეს იყო მოულოდნელი სრულ მასშტაბიანი ომი დაიწყეს, რასაც რუსეთი 2 წლით ადრე ამზადებდა. ასე რომ აქ ეს იყო გამოკვეთილი რებისმიერი მსგავსი პასუხი. ამით გაუმარტივდებოდა აღება ქალაქების, ამით სტრატეგიული პუნქტები გაანადგურეს და მსგავსი მხოლოდ ჩაითვლება და არა ის რაც ესე იგი რა დავიყალე ამ ტელეფონზე მირეკავენ და მე ეს ლაივი მე ითიშება ინტერნეტის კავშირი ითიშება და ესეთი ის არის უკვე აღარ შემიძლია.
მეხუთე მეექვსე როგორ გაქვთ ცხებს? რამე განსხვავებული თუ გაქვთ? გისმენთ. არავის. წავიკითხოთ მაშინ მე-7 ქალაქი დაასახელეთო, რომელიც თავდაცვაში ყოფი ქვეყნის საფრთხის გულდღაოთ 11 აგვისტოს შემდეგ. აბა რა გაქვთ? ეთო. არის. ვინმეს აქვს თბილისი. თბილისი ვინ დაწერა? თბილისამდე რა წერია? დედაქალაქი ითხოვში რა მაგდა მე აღარ მეცინება ერთხელაც აი თავს ვერ მოვთოკა ვიცოდე ჩემს თავზე არ ვაგებ პასუხს მე ზოგადად ნასომი უფრო კარგი ადამიანი ვარ ვიცებ ხიზენით და ძალიან გთხოვთ მიფრთხილდით იმიტომ რომ არ მინდა რომ ჩემი ცხოვრების მთელი წელი დარჩენილი გავატარო ციხეში არ მინდა რომ ეს მოხდეს და ამიტომ ძალიან გთხოვთ რომ ჩემი შეგნებული ცხოვრება გამატარებინეთ თავისუფალ სამყაროში და ნორმალურად დამიწერეთ პასუხები ბოლო ჯერ გაფრთხილებთ იმიტომ რომ მეტჯერ აღარ გაგაფრთხილებთ უფრო რადიკალურ ქმედებებზე გადავალ კარგი აქ მორჩით ამ 7-ვე კითხვას დიახ გადავიდეთ ახლა ახალ დავალებაზე რომელიც უმარტივესია აბა დაწყოთ მაგდა თქვენით მარიამ უпростоრად 100 შვილი გისმენთ მას მაგას სამწერია მას ეს არის წერია ანანო ამას ბოლომდე წავიკითხო დიახ თავიდან ბოლომდე მივყავით დიახ მომარაგებულები წავიდნენ და არმია არაერთი ქრისტიანული სახელმწიფოდან მარაგდებოდა პირველში ეს მიწერია და არც საგრაფოები მეორეში ეს მიწერია მესამეში ურბან მეორისთვის რადგან მან შეძლო როგორც სასულიერო პირმა სახელის მოხვეჭვა და მეოთხე ოსმალებისთვის რადგან მათ დაკარგეს მათთვის უმნიშვნელოვანესი პუნქტი აჰა ეს მეხუთე ის არის უბრალოდ როგორ შეიძლება ხო მეხუთე დავწეროთ ახლა მიწერია მას დამოწყდა რეკონკისტა მიწერია ორივე შემთხვევაში იყო რელიგიური მოტივით დაპირისპირება და პაპების მხარდაჭერა მას ეს 7 ქულიანია 22 დავალება არა ეს არის 5 ქულიანი იმიტომ რომ დავთვალე მას ერთი ქულა ზედმეტი რჩება არა უშავს ასე რომ ვეღირად ესე იგი პირველი სწორია ხო კი ბატონო უბრალოდ მეხუთე კითხვაში გაქვს ორი ფაქტი და შენ რა გიწერია აბა წამიკითხე ორივე შემთხვევაში იყო რელიგიური მოტივით დაპირისპირება და პაპების მხარდაჭერა რეკონკისტა და მერე ეგ წერია ორივე შემთხვევაში დიახ მას ორი ფაქტი ანუ რაც დავაკავშირე ეს იყო კი ბატონო კარგით ჩაითვალე რაღაცები იყო მაგრამ ნუ თითქმის სწორად გაქვს გისმენთ შემდეგი მაგდა გაღარიბებული რაიდების არსებობა რომელთა მიზანი იყო ქალაქის აღება ვერ გავიგე ერთოთი რამ გამოიწვია მათი წარმატებაო ეკონომიკური მიზეზი უნდა დაასახელოდა ანუ გაღარიბებული რაიდები ხო იყვნენ გაღარიბებულები და ქალაქის აღება გაამდიდრებდა მეორე შეიქმნა იერუსალიმის სამეფო იერუსალიმის ქრისტიანი მოსახლეობისთვის რადგან ისინი აღარ იქნებოდნენ მუსლიმთა გარემოცვაში მეოთხე მუსლიმებისთვის რადგან შესუსტდებოდა მათი გავლენა იცი რა ძალიან ზოგადად წერს შესუსტდებოდა გაიზრდებოდა შესუსტდება ეს
ეს არის ზოგადი. მუსლიმებისთვის რადგან მათ დაკარგეს იერუსალიმი, ეს ხო ფაქტია და დაწერე ეს ფაქტი, ხო იცი? გავლენაც ხო შეუსუსტდებოდა. და მე დაამატე ეგეც, ანუ ფაქტი თუ იცით რომ რა მოხდა, დაწერეთ ის ფაქტი. მეხუთე. ჯვაროსანთა მიერ კონსტანტინოპოლის აღება ორივე შემთხვევაში ქალაქი ძალადობითა და მსხვერპლით აიღეს. ორივე შემთხვევაში შეიქმნა სახელმწიფოები. ორივე შემთხვევაში შეიქმნა ახალი ტიპის სახელმწიფოები, დიახ. სწორია, ჩაითვალე, გისმენ მარიამ. ეს უსამოწურულო ჯვაროსნებს დაეხმარიან მოულოდნელად პორტში გამოჩენილი ვენეციელები და გენუელები, რომლებმაც საჭირო მასალებითა და ნივთებით მოამარაგეს ჯვაროსნები. მეორე. იერუსალიმი გათავისუფლდა და კვლავ ქრისტიანების ხელში გადავიდა. შემდეგი. პილიგრიმებისთვის, რადგან უკვე მშვიდად შეეძლოთ მოევლოცათ იერუსალიმი, ისლამის წარმომადგენლებისთვის, რადგან დაკარგეს გავლენა მტრების უწმინდეს ქალაქზე, წმინდა ქალაქზე. ტრების და მასაკ მეხუთეში მგონი არასწორი მიწერია 630 წელს მუსულმანებმა აიღეს მექა. როგორც ქრისტიანებმა აიღეს თავიანთი წმინდა ქალაქი, ასევე მუსლიმანებმა აიღეს თავიანთი წმინდა ქალაქი მექა. მუსლიმანებმა გაყარეს უწმინდურები მექიდან, როგორც ჯვაროსნება იერუსალიმიდან. ვინ უწმინდურები გაყარეს? მუსლიმები ვინც არიან. ისლამის მიმდევრები ვინც არიყვნენ. არ არის სწორი, ეგ პასუხი არ გეთქვება. დანარჩენი 4 ჩაითვალე. ელენე გისმენთ. არ უწერია მას ეს. როგორ შეიძლება ეს დაგეწერა? ტესტი არ გიწერია თუ ეს დავალება არ გიწერია? ტესტი მას. აჰა. ნია, ნუ თქვენ ხა დაწერდით ალბათ ხო? მას მეც არ მიწერია. არ ვიცი რა, აი ყოველწელს მე ვაბარებ ამ გამოცდას, მაგრამ არ ვიცი. აბიტურიენტები არ აბარებენ და მე ვაბარებ ყოველწელს ამ გამოცდას. ღმერთო. თუ სადმე ხარ და ჩემი გესმის, გეხვეწებ, გამეხმარ. 25-1 პასუხი. ქართლის არის 1 ქულა. მეორე. ცხეთაში იყო წასული 1 ქულა. თუ არ ვერ მომყვებით სჯელობაში და სხვა პასუხი გაქვთ, წაიკითხეთ. მესამე. მას მეორეში ასე მიწერია, რომ ხელში ვერ ჩავარდა მტერს შაჰის შემოსევის ამბავი გაიგო. ვინცეთ მას კითხვა არ იყო, მე მგონი სხვანაირად მიწერია. რა მიიჩნია მემატიანე ღვთის განგებად? რომ ვერ ჩავარდა მტერს ხელში. ანუ მტერს რო ვერ ჩავარდა, რატომ მიიჩნიაო ხო და ეგ მემატიანე ღვთის განგებად? იმიტომ რომ წავიდა მცხეთაში. ანუ ეს არის მომენტუმი ეგრეთ წოდებული, რომ მაგ დროს მე აი ერთი წამით გავასწარიო, რომ ამბობენ და მაგ დროს მოხდაო. აი დაახლოებით ეგ პრინციპია აქაც გამოკვეთებული. ღვთის განგება ამ კონტექსტში არის ადამიანი, რომელიც რაღაცას გაიქცა წამის მე-1000-ში, იმიტომ რომ შემთხვევითობით მოხდა თუ ღმერთის განგებით რომ მცხეთაში იყო. ხო? უბრალოდ ხელში ვერ ჩავარდა, რატომ ხოდა? რა მიიჩნია მაგის მიზეზად, რომ ხელში ვერ ჩავარდა? ეგ არის ზუსტად კითხვა, ეგ არ გეთვლება. ციხის თავი მტერს დანებდა 1 ქულა. მეოთხე
რაც კი ადგილები და ციხესიმაგრეები ეჭირათ წაართვა და ყოველ მათგანს თვითონ დაეუფლა თბილისის ციხის გარდა ერთი ქულა. მეხუთე, იქ იყო მეფის დედა და მრავალი თავადი მათი ოჯახებით, ერთი ქულა. მომყვებით ყველა მსჯელობაში. დიახ. მეექვსე, ყველა საბრძოლო იარაღი დალეწილი ჰქონდა, ერთი ქულა. მას მე აქ სხვანაირად მიწერია. გისმენთ? მეექვსე ხო? დიახ. დიახ. მან ყველა ციხე აიღო, რომლებიც მტერს ჰქონდა დაკავებული. ყველა ციხე აიღო. და ეგ სასტიკი რო იყო. სასტიკ ხელჩართულ ბრძოლაში რა შუაშია? ანუ რა დასტურებს რომ მე ვარ გიჟი მაგალითად. აი ეს ფაქტი როგორ უნდა დაადასტურო? უნდა მოიყოლოს სამი ფაქტი, რომ ემოციური დისონანსი მაქვს ხანდახან, ნერვებზე იშლება წამიერად და ერთ სიტყვაზე შეიძლება აფეთქდეს. აი ეს შეიძლება დაადასტურებელი ფაქტი იყოს ამისი. ეხლა ნახე ხელჩართული ბრძოლის დამადასტურებელი ფაქტი ის არის რომ ყველა ციხე აიღე, ყველა ციხე თუ აიღე, ესე იგი ძალიან მაგარი სტრატეგოსი ხარ და გამოგივიდა, თუ ყველაფერი დაგემტრა, დალეწილი იყავი, სისხლში ხარ ამოსვრილი, ხო? ასე ხელჩართული სხვანაირად გავიგე. და მე რა დავაშავე თუ შენ სხვანაირად გაიგე? როგორ გაიგე, აბა? ანუ სასტიკი ხელჩართული ბრძოლა, აი ძალიან ისე მამაცურად რო იბრძოლა. არ ვიცი რა ვიცი მე ლოცვას დავიწყე პარაკლისებს გადავიხდი და ვეცდები რომ რაღაცნაირად დაგეხმაროთ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალს უბრალოდ ვერ ვხედავ. თქვენი საშველი არ არის, ამ 10 თვეში გეშველებოდათ თუ ეს უნდა მომხდარიყო. ამიტომ მხოლოდ ლოცვა თუ გადავგარჩენს. მე-7 კითხვა ეგ ფიქრობ რომ არ უნდა ჩაგითვალო. კარგი, შემდეგი კითხვა არის მე-7, ორივე დაიჭრა ბრძოლისას და მალევე გარდაიცვალა ერთი ქულა. მერვე, აუღებელი ციხე იყო ერთი ქულა, ბარათაშვილებთან კიდევ ერთი ქულა, სულ ორი. მე-9, ყაენს და ხონთქარს ერთი ქულა, სხვა ყველა ისედაც დამონებული იყო კიდევ ერთი ქულა, სულ ორი. ანანუ მომყვები? დიახ. შემდეგი დაუძლურებული იყო, არა, ბოდიში, ველზე ერთი ქულა და ნებისმიერ ლოგიკური პასუხი. აბა გისმენთ რა გიწერიათ მე-10-ში? ასპექტია ლუარსად მეფე ველზე 3-10 არის. დიახ. ლუარსად მეფე ველზე შებრძოლება არის სურვა კარში გადავიდა. იგი მოხუცებული იყო და ბრძოლა გაუჭირდებოდა. ამასთანავე ველზე შეიძლებოდა დამარცხებულიყო. კი ბატონო, ორი ქულა. აბა გისმენთ? მასზე სტრატეგიული მდებარეობის გამომიწერია, რომ ანუ მდებარეობა არ იყო კარგი. ამაგის გამო გადაიტანა. ანუ ველზე გიწერია? დიახ, თავიდან ველზე მიწერია. აი ველზე შებრძოლება არის, რომ სტრატეგიული მდებარეობის გამო ესე მიწერია. ველზე შებრძოლება არის, რომ კი ბატონო, ჩაითვალე.
შემდეგი გაქვთ კიდევ მას მე ბელზე შეგრძოლება და მე ისმის ჩემს ხო? დიახ, ისმენ. ბელზე შეგრძოლება და არ ვიცი მას ისტორიად თუ არა ვიცი ფიქრებ. რადგან სიცხე იყო და ვერ გავუძლებდა ლაშქარი. სიცხე არა ფილტვების ანთება კიდე. რაღაცა მახსოვს რაღაც ბრძოლიდან რომ ვერ გავიგებ ხალხო ნორმალურები ხარ თქო რა მოგივიდათ საერთოდ რა დაგემართათ სად წახვედით რა იყო ეს როგორებიც იყავით ისეთები დაბრუნდით ისე სასწრაფოდ შენ ქონდა უკვე ბანკეტი თუ არ ქონდა ჯერ ხო არ ქონია თუ ქონდა ეხლა მითხრა რომ არ ქონია და ისევ რაღაც სხვა რამე ხდება ქონდა ხო აი ხა მართლა სიცხე გაქვთ უკვე იმიტომ რომ სიცხის გამო იმას დაელოდებოდნენ ხა ამინდის პროგნოზ და ვაიმე ღმერთო დამეხმარე მართლა არა ეგ პასუხი უნდა გაინოლო არანაირად არ იცვლება ჭრილში რო ებრძოლათ მაგალითად ან აი საწოლიდან რო ებრძოლათ პირდაპირ აღარც ამდღარ იყვნენ რაღაც დაიტანჯებდნენ კაცო პირდაპირ ერთი კაცი ებრძოლა და აღარ ჩართულიყო ამდენი კაცი საერთოდ რო ყველა ომში რო თითო ებრძოდეს ერთმანეთს და ვინც მოიგებს მე იმათი გახდეს ეს უკეთესი იქნებოდა საერთოდ აი იცი რაზე მეცინება ეს სასაცილო რა არის ის რომ პასუხს რო წერდა ეხლა წარმოიდგინე დავით აღმაშენებელი ამბობ აი ხა დიდგორში ვერ ვიწვალე ხვალ გადავდო სიცხეა მაგარი და დაელოდება რაღაც ყინვას და მე იმ ყინვაში ან თუ რავი დაცხება ცოტა ან წყალში იბრძოლებენ თუ რა ვიცი აი ხონდა დაფიქრდით ამას რო წერთ რატო წერთ რა შედეგი მოხვება ამას ვიღაცას რომ მოისმენს ამას არ ვიცი რა მას ახსოვს გიორგი საკაძე რომ აი ყანს რომ რაღაც ბრძოლაში არ მახსოვს გოლი მარტყოფის ბრძოლა იყო თუ რაღაც არ მახსოვს სიცხის გამო რომ წაიყვანს სადღაც ეგ რაღაც მახსოვდა და აი კარგია რა ვიცი good bravo არა მე-11 არის დაუძრულებული იყო და მოხუცებული იყო სვიმონი ორი ქულა მეორე კითხვაზე ვის გადასცავ? სვიმონს დაუძულებული და მოხუცებული ერთი ქულა, სვიმონს კიდევ ერთი, სულ ორი. მე და ბოლო მე-12 ქვეყანა არ გათათრდა ერთი ქულა, ქვეყანას სახელი და დიდება მოუპოვა კიდევ ერთი ქულა, სულ ორი ქულა. მე მიწერია დაიბრუნეს დაპყრობილი ტერიტორიები, ქვეყანა იხსნის გათათრებისგან და ყიზილბაშები გაყარეს საქართველოდან. კი ბატონო. ჩაითვალე. ამას მე საქართველოს დაპყრობა რისგან და გამაჰმადიანება. ერა და ანუ რო არ წამიკითხე როგორც გიწერია ეხა. როისაც როგორც რომანიც მე ფებრუარის ბრძოლამ არის უტანა საქართველოს დაიპყრობდა მტერი. და სხვანაირად მიწერია მე ვიტოვა. მაგარის. შენ მე მგონი მართლა რაღაც აფექტის მდგომარეობაში დაწერე ეს ტესტი, იმიტომ რომ სხვა ახსნას უბრალოდ ვერ პოულობ. რა მოგივიდა მართლა. კითხოს ვერ დავაკვირდი. კარგი, არ ვიცი. შედეგი შეიძლება გქონდეს ძალიან ცუდი, იმ კუთხით თუ თქვენ ტესტს ასე დაწერთ. სხვაგვარად, რა ვიცი. უნდა დაფიქრდეთ, რა გიღირთ ისეთი პასუხებით დაწერა, როგორსაც წერთ.
და რა შედეგისთვის უნდა ასე ვთქვათ გაიაზროთ ეს ყველაფერი. მოდი ესე მივყვეთ. რაც მინდა გითხრათ. თქვენ ეს ყველა შეცდომა, რასაც უშვებთ, ეს გიწყვეთ, ნახეთ, თქვენ თუ ასე მიუდგებით თქვენს ცხოვრებას და გამოცდას. თუ თქვენ ჩათვლით, რომ ეს გამოცდა გიწყვეთ თქვენი ცხოვრების მთავარ მომენტს, ეს გამოცდები არის თქვენი პრესტიჟის მთავარი ანუ ამან უნდა მოგცეთ თქვენ პრესტიჟის ამან უნდა აგიმაყლოთ თქვენ პრესტიჟი, ხო? ეს განგისაზღვრავთ თქვენ რომელ უნივერსიტეტში მოხვდებით. და თუ თქვენ გინდათ რომ პრესტიჟი გქონდეთ და ფონი გიმაგრებდეთ და მე ხელახლა არ მოგიწიოთ უნივერსიტეტში ახალი, ასე თქვათ, პრესტიჟის აშენება, რომელიც უნივერსიტეტის მიღმა არის საერთოდ და ეს თქვენზეა პირადად დამოკიდებული. აი ამ პრესტიჟის აშენება საერთოდ თქვენზეა დამოკიდებული და თუ გინდათ რომ გაგიმარტივდეთ, ამას უნივერსიტეტი ხომ და უწყობდეს ხოლმე, იმიტომ რომ თქვენ უნივერსიტეტი არის თქვენი სახელი. და თუ თქვენ ასე ზერელედ მიუდგებით ყველაფერს და ყველაფერს ახსნას მოუძებთ, იმიტომ რომ რაღაცები არის, რომ ახსნა არ აქვს. ან აკეთებ სწორად, ან არ აკეთებ. და ამას მხოლოდ ორი არსი აქვს. ვარ სერიოზული და მიზანმიმართული და არ ვარ სერიოზული და მიზანმიმართული. თუ თქვენ ამ კონტექსტში ვერ ჩაჯექით, ან ერთში ან მეორეში, ჩემთვის პირადად როგორც ერთი რეპეტიტორისთვის და თქვენთვის როგორც აბიტურიენტებისთვის სხვა ახსნა არ არსებობს. ან არსებობს ერთი ახსნა, რომ დიახ, მოწედინებული ვარ, მინდა პრესტიჟული ვიყო, ძალიან მაღალი ქულა მქონდეს და ყველა ჩემზე საუბრობდეს და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებ, რომ ქულა არ დავკარგო, ან მეორეა, არ მინდა პრესტიჟული უნივერსიტეტი, ოღონდ სადმე მოხვდი, არ მინდა ყველა ჩემზე საუბრობდეს და მე თვითონ გავაკეთებ თუ გასაკეთებელია, როცა მომინდება. თქვენ წყვეტთ ამ გზას. ეს თქვენ კონკრეტულად ახლა მაგდას და მარიამს კი არ ეხება. ეს არის ის, რაც აბიტურიენტების თავარი პრობლემაა. თქვენ თუ ვერ გაიაზრეთ აქედანვე რა შედეგზე გინდათ რომ გახვიდეთ, ვერ გახვალთ, იმიტომ რომ თქვენი გონება ემოციურად არ იზარმაცე, არ უნდა თქვენ გონებას, ბევრი ნერვიულობა, ბევრი ვაივუში, არ ძალადობა უყვარს, არაფერი უყვარს კომფორტში ყოფნა, კომფორტის ზონიდან არ გავა. და თუ თქვენ ამას არ მოეშვებით, რომ კომფორტის ზონიდან არ გახვიდეთ, დარჩებით სულ კომფორტის ზონაში და კომფორტის ზონაში ყოფნა ხშირად ჭამასთან მას უკავშირდება მხოლოდ. სხვაგვარად, თქვენ ვერ შექმნით იმ მოცემულობას, რაც მომავალში გჭირდებათ, რამაც თქვენ უნდა გაგხადოთ უნიკალურები, იმიტომ რომ მე თუ უნიკალური არ ვარ, მე არ ვიქნები ის, ვინც მე მინდა რომ ვიყო. უნიკალურობას ქმნით თქვენ, მეგობრებო, მე ვერ ქმნი, ვერც ვერავინ, ვინც რა არ უნდა გასწავლოთ ის, რაც თქვენში შემოდის შემომავალი ინფორმაცია, ის თქვენში როგორ სინთეზირდება და როგორ იაზრებთ და რას აკეთებთ ამ არსებული ინფორმაციით, მე ეგ თქვენზეა დამოკიდებული სავსებით. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ თქვენ დაგრჩათ ერთი თვე სრული თითქმის, რომ ყველა თქვენი წარსული შეცდომა გამოასწოროთ, რომ ყველა თქვენი მაქსიმუმი გამოავლინოთ. თუ ეს ახლა არ მოხდა, ვერ მოხდება ვერასდროს. გამოცდის დღეს არაფერი ხდება რაღაცა და არ არის ესეთი მარტივი ეს. და ყველაზე დიდი გულშემატკივარი ვარი, რომ თქვენ იყოთ მაქსიმალისტები ვარ მე ვცდილობ, რომ თქვენ მოგცეთ პირველ რიგში ამის მაგალითი. მეტნაკლებად ვცდილობ, არ ვიცი რამდენად გამომდის და რამდენად ვარ ასეთი, ეს თქვენ შეაფასებთ უკვე, თქვენ მიცნობთ უკვე საკმაოდ, რომ ეს გაიაზროთ, მაგრამ დაფიქრდით, გიღირთ თუ არ გიღირთ. იმიტომ რომ მე მაგალითად ჩემი საგანი როცა ვაბარებდი, არ მიღირდა იცი რა, ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ მე უფასო ფაკულტეტზე უნდა მესწავლა, გადასახადი არ მექნებოდა, არაფერი არ მადარდებდა და მივიღე რეალურად ის, რაც მინდოდა. თქვენ თუ არ გიღირთ ესეთი რაღაცები,
მაგრამ მე ვიცოდი რომ ისტორიაში მინდოდა მაღალი ქულა, აი ისტორიულზე მინდოდა მაღალი ქულა და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებდი. მიხვდით, თქვენ წინასწარ განსაზღვრეთ, რა არის თქვენი შეფასების ვიზუალური სახე. რამ ვიღაცას რო თავს გააცნობთ უნივერსიტეტში, რითი უნდა გააცნოთ პირველი საკუთარი თავი. მე ვარ 100%-იანი გრანტის ფლობელი აბიტურიენტი. ეს ხო ბევრ რამეზე მეტყველებს. მე ვარ 100%-იანი გრანტის ფლობელი სტუდენტი. გრანტი ვერ ავიღე. რომელი ჯობია? დაფიქრდით. თუ გინდათ რომ გრანტი ვერ აიღოთ, ვერ აიღებს ნამდვილად გრანტს, მაგრამ თქვენ საზღვრით, იმიტომ რომ ამას ისე იმდენად დიდი ვიზუალური ეფექტის მოხდენა შეუძლია ადამიანზე გავლენა. რაღაცას რო ეუბნე, მე ეს ვარ, თან მტკიცებით ფორმაში, თან ამაზე დგახარ. მე ავიღე 100%-იანი გრანტი და всё, აიღე და ეს ბევრ რამეზე მეტყოლებს, რომ შენ შრომა ჩადე, ესეთი ხარ, ნიჭიერი ხარ, მიზანდასალუყური ხარ, ყველაფერი მოიკელი რომ ეს მიგიღო, იმიტომ რომ ესე მარტივი არ არის 60-დან აიღო მაღალი ქულა. მარტივი არის ქულის აღება, მაგრამ მარტივი არ არის მაღალი ქულის აღება. ასე რომ დაფიქრდით, მე ვფიქრობ, რომ თქვენ შეგიძლიათ ყველაფერი გააკეთოთ, როგორც თქვენს მაქსიმუმს შეეფერება და დანარჩენი უკვე სერიოზული და არასერიოზული საკითხი ჩასვით ორ ჭრილში. მე მინდა რომ ვიყო პრესტიჟული, გამორჩეული, ყველა ჩემზე საუბრობდეს და მიზანმიმართულად ვაკეთებდე ყველა ჩემს ქმედებას, რაც საგანში მაღალ ქულას მოვიტანს. მე არ მინდა რომ მქონდეს გრანტი, არავინ არ საუბრობდეს ჩემზე, არ ვიყო პრესტიჟულ უნივერსიტეტში და სადმე მოხდე. აი ამ ზღვარზე ხართ თქვენ ყველა. ეს ზღვარი გადაგიწყვეტ თქვენი ცხოვრება მომავალი 4 წელი როგორი იქნება და ნუ დააბრალებთ, ნუ რავის, როცა მოგბეზრდებათ ქაოტური სიტუაცია, როცა მოგბეზრდებათ თვითონ ის საგანი, სადაც ისწავლით, როცა მოგბეზრდებათ თქვენ მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება, როცა აგდებულად გეტყვენ, ვიღაცა რაღაცაში არ აგირჩევთ. ეს პირდაპირ მოქმედებს ამაზე. შეიძლება იმაშიც კი წინასწარ ხო არ იცით თქვენ, რომ რეგიონალური თვითმმართველობა ხშირად 100%-იან აბიტურიენტებს და სტუდენტებს იცით, რომ ლეპტოპებს ჩუქნის და 500 ლარიან ვაუჩერებს და 1000 რაღაცას. თქვენ ხო არ იცით, რომ ამ სიაში შეიძლება მოხდეთ თუნდაც. ამიტომ დაფიქრდით, რა გინდათ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამას მხოლოდ თქვენ თქვნით, სხვა არავინ არ გიქმნით ამას. თქვენზეა დამოკიდებული თითოეული დღე, წამი, მომენტი და თქვენი ყველა ნაბიჯი სანამ გადაიდგმება, უნდა დაფიქრდეთ რა შედეგი მოხვება. იმიტომ რომ ისტორიის ტესტი არის 2 საათი და 40 წუთი და ამისთვის ემზადებით 10 თვე, თუ მეტი არა. და სიგიჟეა, როცა ისეთ რაღაცაზე შეცდომას დაუშვებ, რომელიც არის რაღაცა. ანუ არ ვიცი რა, ხო? ასე რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმება, ეს პიროვნულად თქვენ არ გეხებათ, პიროვნულად მე ვიცი, რომ ძალიან მაგრები ხართ, ბევრად უფრო ვიდრე ბანკეთის შემდეგ. გამოდით ახლა აგონიიდან, ბანკეტის აგონიიდან და დაუბრუნდით იმ წარმატების რელსებს, რაც თქვენ გამოცდამდე მიგიყვანთ მაღალ ქულამდე. ეს გზა თქვენ ისწავლეთ ბევრჯერ. იცით როგორ უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი, ან აკეთებთ, ან არ აკეთებთ. მე ჩემი შესაძლებლობების მაქსიმუმი ვფიქრობ გამოვავლინე და აგერ კიდე რაღაცებს გეუბნებით, ყოველ გაკვეთილებს ვცდილობ, რომ რაღაც ახალი გითხრათ და თქვენთვის ერთი და იგივე აღარ ვიმეორო. ვცდილობ და ხან გამოდის, ხან ვერა, მაგრამ ნუ ეს არის რაც არის რა. დანარჩენი უკვე თქვენ დაალაგეთ. რამე დაგჭირდებათ, მე გავაკეთებ ამას, მაგრამ ძალიან გთხოვთ, ის რაც უკვე თქვენი პასუხისმგებლობაა, ნუ დამაკისრებთ მე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვენ იაზრებდით ერთ რაღაცას. თქვენ ხართ აბიტურიენტები, რომელსაც სჭირდება ისეთი მომავალი, რომელიც იქნება მთელი 4 წელი რომ გაყვება პრესტიჟი. ეს ძალიან დიდი სქემაა, რომ წარმატებული სტუდენტი ხარ, წარმატებული აბიტურიენტი ხარ, ეს სქემა ესე აყვება, წარმატების სქემა ესე იქმნება. ერთი ნაბიჯით არ იქნება, ერთი წარმატებას მეორე მოსდევს. ეხლანდელი წარმატება შეიძლება მე-4 წელს გამოვლინდეს. ამ წარმატებამ შეიძლება მაინც უნივერსიტეტის ის არ იყოს პრესტიჟი. სადღაც შეიძლება ამოვარდეს, უი შენ ესეთი აბიტურიენტი ყოფილ ხარ ამ დროს და მოდი შენ წაგიყვან.
სადმე შენ გაგიშვებ სადმე იგივეს გეტყვით პირველ კურსზე თუ იქნებით და დაანახებთ თქვენს ლექტორებს, თქვენს სივრცეს, რომ თქვენ ხართ პირველები, თქვენ ხართ მაგრები, თქვენ უნდა იყოთ გრანტის მფლობელები და თქვენ უნდა მიიღოთ სტუდენტური სტიპენდია, ყველა თქვენ აგირჩევთ მერე. ანუ ეს არის წარმატების გარანტი, ასე იქმნება. იმიტომ რომ და გაიხსენეთ სასკოლო სივრცე. სკოლაში ვის ირჩევენ პირველს, ვის ეუბნებიან, ვინ უნდა წაიყვანოთ პირველი. ეს ამას უთხარი, ეს ბავშვი არ დამიკარგო. ეს იყოს თქვენთვის მნიშვნელოვანი, ანუ რა არის ეს, საიდან იქმნება ესეთი კითხვები და იმისგან და იქედან, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, გამორჩეული, სისტემური, აქტიური, აკადემიური და არა ის, რომელიც ყოველთვის ჭირს კუთხეში, არასდროს ხმას არ იღებს და არც იცის რას აკეთებს. ასე რომ ძალიან მარტივია ამის კონტრასტი შეადაროთ და დაინახოთ, ვინ ხართ, რა გინდათ, როგორ უნდა იცხოვროთ. ეს სავსებით არის თქვენზე დამოკიდებული. ნურავის ნუ დააბრალეთ ძალიან გთხოვთ, თქვენ მიერ უკვე აწუყე პასუხისგებლობს, იმიტომ რომ თქვენი ყველა ნაბიჯი უკვე არის გაზომილი. თქვენი ნაბიჯები იზომება იმ თანაფარდობით, რა თანაფარდობითაც გინდათ რომ იყოთ წარმატებულები. თქვენ ვერავინ ვეღარ გიგეგმავთ, უკვე თქვენ დაამთავრეთ სკოლა, თავისუფლები ხართ, ბევრად უფრო თავისუფლები ვიდრე იყავით და თქვენი ყველა ნაბიჯი არის გაზომილი იმ დოზით, რა დოზითაც გინდათ გქონდეთ წარმატება. რა დოზითაც დაადგავთ, იმ დოზით გექნება წარმატება. ხო თუ ნელა ფაქიზად დაადგავთ, ფეხს არ გიქნებათ და ნუ დაგწყდებათ გული რომ არ გიმართლეთ, მე ჩემი ცხოვრება ასეთია ის. არა. ეს ტესტიც ბევრ ამაზე მოწმობს, თუნდაც დღევანდელი ახლა სხვას აღარ მიყვები, მაგრამ დღეს იყო რაღაცეებს ძალიან ბევრი კი ვიცინე, მაგრამ ნუ ეს სიცილად დარჩეს იქეთ. მაგრამ მოცემულობა სხვა არის. თქვენ შემთხვევაში და მე ვფიქრობ, რომ ყველა აბიტურიენტი ამ დროს ასეა. რაღაც მომენტში ამოვარდნა ხდება. ეხლა ძალიან გთხოვთ დაამაგრდით ისევ იქ, სადაც იყავით, რომ ეს ერთი თვე მთლიანად მოახმაროთ თქვენს მომავალს. კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენს მომავალს. თქვენია ეგ მომავალი, ჩემი არ არის. ჩემი მომავალი მე შევქმენი როგორც მინდოდა. უკეთესად შემეძლო დაჟე კიდე. ვიღაცა ესეთი ჩემნაირი რო ყოფილიყო და ეთქვა ესეთი რაღაცაები ნამდვილად ოღონდ. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ასე ხა საჯაროდ მოვუხდი ჩემს ისტორიის მასწავლებას, კიდევ ძალიან დიდ მადლობას, რომ ძალიან ბევრი მელაპარაკა ნამდვილად, რომ დღეს ასეთი ყოფილიყავი თუნდაც. უკეთესი შემეძლო რომ ყოფილიყავი თუ ალბათ ისევე გავიგებდი მეც ყველაფერს, როგორც ახლა თქვენ უნდა გაიგოთ, მაგრამ ნამდვილად დიდი დამსახურება აქვს თუნდაც იმ ერთ ისტორიის მასწავლებას, რომელთაც მე ვემზადებოდი მაშინ გამოცდაზე. და კიდე ბევრ ადამიანს და ეს მოცემულობები 2 საათის შემდეგ კი არ უნდა დაივიწყოთ, რაღაცები ერთი დაიტოვეთ, რომ ერთს გავაკეთებ. კაი, 10 ხო გითხარით, 10 არ გაკეთო, 1 აიღე და ის გააკეთე ჯერ. ოკეი, დაითვალეთ, ქულები მომწერეთ პირადში. და შევხვდებით ჩვენ პარასკევს. პირველი მსოფლიო ომი უნდა მომიყვეთ, გამოკითხავთ და გექნებათ თეორიული მასალა პირველი მსოფლიო ომის შემდეგ 20, 21 და 22 პარაგრაფის ასწავლი. დანარჩენ დავალებას ჩატში მოგწერთ უკვე. კითხვები თუ არ გაქვთ, დაგემშვიდობებით, ქულა დაითვალეთ და მომწერეთ პირადში. Aš me odnosno sami.